Nochevan Muradashvili, кто живет со мной? მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალაქის თავი ნოშრევანი. როგორი საოცარი თვალისფერი აქვს ბატონ ნოშრევანს? დააკვირდება და მოდივარ ბათუმიდან. ბატონო? ბათუმიდან მოდივარ ტელეფონით 54-დან მოკითხვა ხაჯალიდან, მე გორიდან და ახალ მის მოგესალმებით. გარმოშობით არის გორიდან პატიცებული და ესე ცხოვრობს ბათუმში. კაი ადგილი დასასვენებლად წახვედით და დარჩი. დავრჩით რა სულ. მე უგლესურული იყო, ხო ესე მიხარეთ? მე უგლესურული იყო. გორი არ მოეწონა და აჰა. ესე იგი საქართველოს გადარჩენს რა თქმა უნდაო და მე მაქვს საჭირო ალბათ გინდოდეთ კერა და წაიკითხეთ ალბათ რომ საქართველოს გადარჩებაო და რა თქმა უნდა გადარჩება გადავაჩინოთ უბრალოდ კარგით ესე იგი თქვენ რა რჩევებს მოგცევთ ამ კუთხით ну ага თავარი წესრიგი და წესრიგი ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა ფათაშორის უმნიშვნელოვანი რჩევა მოგცა ესე იგი ბატონმა ნოშრევანმა მართალი და ჩვენ წინა გამოსვლეს ბატონ დემოს კონდა რომ იყიდდა ჯიჯი ლაყის ფხალს. მე გიწერიათ რაში დავხარჯავ, კვირებს გავიკეთებო. 1000-ად კაცი დაფასდაო, 10000-ის ძილობაო. ძილობა და პატრიციამ რო იქნება, გადარჩება საქართველოსა და ჩვენც ალბათ. მე მეთანხმებით ბატონო ნოშრევან. ეგენაც ვარ. კარგი. ბატონ ნოშრევან, დავიწყოთ. დავიწყოთ. რას წარმოგვიდგენთ დღეს? ანეკდოტები ერთ-ერთი არ აქვს. აი ჩემი ძალიან კარგი რო არა გაქვს და ანეკდოტები ახლა თქვენ არ გესწავლიათ სწორედ ეს ეპიზოდი ანეკდოტები ამოსულია ვიცი და მოდი ჩემ კურიოზებს ერთხელ კი ბატონო კი ბატონო ძალიან კარგი კარგი ამოდის ვენდები ბატონო შრევან ორი ამოცანა გაქვს კი გინდათ სამი უკვე რა ჩვენ ვახოს ჩათვლით უნდა გაგვაცინოთ მაინც ახლა ვახოს აი ბატონო ისე გაიცნეს ვეც გავისი და გორი უნდა არ შეარჩუნოთ და ბათუმი და აბა ახლა ყველანაირი ახლა მისი თალი პასუხისმგებლობა აბა და გვერდზე არის უკან არის ხო პასუხისმგებლობა ცოტახანი დატოვებული თვითონ შემოვიდა პასუხისმგებლობა ცოტახანი ელოდება ხო შემდეგ წავლენ ერთად დავიწყოთ 3 2 1 ეს რო თქვა ეს პეატი ეს არგინეთ ხა ბატონო, ბატონო, ახალგაზრდა ბატონი ნოშრევანი მეშვიდე წამზე და ორივე იცინი. იცი რა გინდათ? 50 ლარი თქვენია ბატონ ნოშრევანი. შემდეგი ვიცი თქვა ხა გეჩოდინი მე. აი კარგია. კარგი იყო. კარგი იყო. ბატონ ნოშრევანი. მე მაინც დავსო ტრადიციულ შეკითხვას. დავაგზელოთ, დავაგზელოთ. ბაგზელოთ ავალისვეთებით გვიხარია ეს ამბავი დარბაში და რა თქმა უნდა ლამაურებელიც გიჟდება. სამი. ეს ხო იცი რასთან შეხოშა? 3 2 1. ახრო შემოვიდიოდი. არ მიცოდი ახლა ეს. ვიცი ერთხელ ვიყავნა რა მეორე ვერ მოვაგენია. გუქალები იყვნე ვკითხე რომ სადკენ მივიდე მე ხიდა. ერთმანეთს ვენე უყურე მოხარშულ ცეს უგავ თვალებიო. მართლაც ეს ვიგავ თვალები გადო. თქვენ არა. არა, მოხარშულ ცეს უგავ თვალებიო და მაინც ვერ მომასწავლეს. მარტო იცინის ნუ პროფესორი. გამიწუზეცო. აა, ოცამე სამედა მომდე გავზარდეთ. ხალისო, ძალიან ხალისო. ბატონი, ბატონი ნოშნევალი ძალიან ხალისობს. ძალიან კარგი. კინოცა. ნუ შევან 100 ლარი თქვენია. და ცოტახანი ვიცინო თუ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ წარმოადგენთ იმ კატეგორიას, რომელიც რაღაცის მოყოლის დროს თავად იცინის ყველაზე მეც და ხო იცი ისტორიას ველოდება და მე და აბა მოყოლი აი ჩვენ უნდა. სასაცილო კურიოზები მაგდა ინტო მიმენდეს უნდა ცინა. აი მას ცინა საგეცნობა. ცინა საგეცნობა. რაც იცის იმაზე იცილის. ბატონო ნოშრევან, ვითამაშოთ. კი ბატონო. აღარ გაიჩი. მე 13 წუთი. 300 ლარი მეგობრებო. 3 2 1. პატარა მანქანა მყავდა მოსკვიჩი. და დიფერი ჩამეშალა უკვე დოქტორი და შეუცვალე. დავიბანე ხელები და ხალხი ნიტა მოვიდა გურში, ნა. რომელიც იქ არის ჩავდა სულკან გარბოდა. ჰო! სამასილარი! ჩემეთა.
სიცილით უკვე სუდა თავარი. ეს ერთმა გაჩესტომით დააყენეთ, ხო? არ უკვე დავაყენე და როდეს იქნება ჩვენ უკან გარმოდო ხო და ზადინით ვიარით 14 კილომეტრი სოფლიდან ქალაქამდე. ეს კისერი 8 დღე ვეღარ ხო? ბავშვი არ იყო ისტორიაზე. მოგრეხილი ჩავოი, გავიდი, ახლა ხელოსანთი ხარ გააკეთეთ კი რა. მართლა ნაღდი ამბავს გეუბნები. ნაღდი იქნება, ნაღდი. 14 კილომეტრი ვიარე, ინსპექტორი ვეღარ, სად მიდიხარო? აი უკან გარმოდით კი. ისეთქორე როგორ მაქერენ სამი დიხარო და უკან გარმო და უკან მიდის ჩემი საქმე. ხო, უკან მიდივარ მე. შეიძლება ჩავედი მე ჩავათრი ხალხი. ბატონო ნოშრევან. 300 ლარი გვაქვს. კი ბატონო, ახერხებ თქვენი რაღაცა მოხერხებულობით კაცინებას და მიდი ერთი კიდე ერთი თამაში სტრატეგიის კაცინებას, მაგრამ მე მაინც უნდა შეგეკითხოთ, გააგრძელებთ თამაშს თუ დაფიქრდებით კარგად? 300 ლარი გაქვთ უკვე. მაგარი ხუმრობა. აიც დაფიქრდით, რომ აღარ გაგვეცინოს. აგარ, არა, მის რომ გეცინებათ. 600 ლარი ეცინება მაგრამ ევრიელები. აი, საფერე გული. 600 ლარი ეცინება. მინიმუმ. აი, და გენაცვალე. აი, აღმოჩნდები დარბაზიდან. 3 2 1. რას გეტყვით ახლა იცი? მე თვილი თითმაჭრიდნენ. თვილი შო დაიწყე სწავლაი. ახლა სკოლა დავამთავრეს, ინსტიტუტში დაიწყე სწავლაი. თავა მოვიდი ხომ, ეჭერი მეკეთა ხელ ეს საათი რა მე და გამოვიდი ავტოტროლეიბუსში და მილეთ ვიღებს ერთი, ჩავედი. ჩავედი გადამაცრიას კუთხეში. სუღლაფერი გამხადის, დასასმელი. ძველები ჩამაცვის. საათი ჩამაცვის და ბეჭდ თამალამ, ლეჩი ვნა ქონია და მალამ. მეორე მინო, აბა ხელი გამოშორე, გამოშორე პრიალი დაიწყო და გამოედრიო, ვერ ბაძრო მე უთხარ. თითი მოჭერი მაგ დედა, აიცა მე უთხარ, რა მოჭრავიო თუ გამოიქნია და ფოლეში ეძროლეი. იმის მერე მე თვითონ აღარ ჩამოსულა და ტაქსი ჩამოდიო და მიდიო ხომ ვერ. ეხლა კიდე რას გეტყვით ისი? მიდიო, მიდი. სამხედროში დაიწყე პარკმახლობელ მუშაობაი. არ ვიცოდი, მაგრამ ყველანაირი პროფესია. დაიწყე პარკმახლობელი და თავს აღიგანდი სამხედროებს. მოლხა, უფოსა წარმი გაუპარსე. პარმოსტაბადებს მოდაწამზე. ეს გამეცდია ეს გიბილზე ბატონო. ნოშრევან ბოლო წამები იყო ბატონო ნოშრევან. ჟიური უკვე გაგიმკაცრდა 600 ლარი გაქვთ. მე გული უნდა დაფიქრდეთ უკვე. დავაქირეთ. თუმცა 1500 ლარია შემდეგი. არა, მეორე მურები მაგ, მაგრამ აი ეს. შეიძლება არ გაიცი. დაჯერდებით 600 ლარს. ისეთი ტაქტიკა აქვს არჩეული, რომ შეგიძლია შეგიძლია ისე მოგვიყვეთ 1-2 ანეკდოტი. ან თქვენი სახალისო ამბავი, ნამდვილი ამბავი. თუ შეწყვეტ რა თქმა უნდა თამაშს. არ გიცოთ მოიწყები. სოფელში მექანიკა, სოფელო დაიშალა, მეურნებო დაიშალა რა. მექანიკა ეს თაკოს ახსოს მე მოუყევ. ანუ ერთი წუთი გავერკეთ ბატონო, სოფელში შეწყვეტ თამაში. ვიდეოზე რაც ვაკეთებდით ხომ არა ხეთა და იყო ხომე? იყო ხომე კლუბი. დაიშალა და თხოვეს რომ ნოშეიანო ვიდეო და მექანიკა უცოტა გესნოდი, ის გააკეთეო რა. კინები გაუშრომიო. ესე იგი, ნახე რამდენი პროფესიები ჩაგვა. ყველაფერი, ყველაფერზე დამუშავე. სპექტაკლი, ნათამაშები. თეატრში მუშაობდი. ჰამლეტი, ნათამაშები. რა თეატრში მუშაობდი, მაგრამ ხცემე და გამოგრეკეს. ხცემეს და გამოგრეკეს. ერთ-ერთი სოფელი ჩარტი მაგას. რა მაგრა უთამაშია რა. აა, ეხლა ნუ გათამამდებით ბატონო ნოშრევან. ერთ-ერთი სოფელი ჩაოდა. შეიძლება რა სპექტაკლი ჩაატარა? 500 ლარზე რო ჩაირთო ბატონო? რამე შილობისა. გამემშვიდობის. კარგად ძანდებოდეთ, მე მგონი რომ 600 ლარი საკმარისია. არა, ის მოეტონა, გაიგე და მოსულა. რა როლი ქონდა? გამე თუ მშვიდობა? მე მქონდა ძეგლის როლი. დავალე ხაი, წავედი რა. დავალე ფი და გადავწე 600 ლარი. თორე. გვებრძვის ბატონი და შევანი, გვებრძვის. ო. სუდეთო. 100 300. ოკეი, ხალხი გადავწე ბატონი. აუცილებლად გორელებსაც გასიქიცა ჩავინ აგალიო ეხლა ის თუ მითამაქ და უნდა გადავწყალო აბედი აი ეს პირადად ჩემგან ძეგლის როლის განსახილება ექსასი ლარი ბატონო შევას გიოთოთ ბატონო შევას ეე, ჩვენ ძალიან დიდი მადლობა რომ მოგდანით, ითამაშეთ, კარგად ძანდებოდეთ. წარმატებები კი სურათ და აქვე ჯამთ რომელსაც კარგად იყავით. გავაცილოთ აპლოდის ვენდებით კიდევ ერთხელ. ბატონი ნოშრევანი. ხონდა ბატონი ნოშრევანს თავისი ხიბლი ნამდვილად. კი, ნამდვილად. ძალიან მოწონებული ვარ და ძალიან გახალებული მედივარ. მარტო ჩამოვიდი, არანი წამოვყვა. მარტო მივდივარ.